ميخيل ساقاشويل مقبارهوس ساقوتار فيناخشي سوبريس ميورنيوبيس مينيستري كاخديس غوبرناتوري دا رايونيس مونيسيپاليتيتيس ارمادغنلبي ميئسويا دارتولسان داكافشيربول ساكيتخبزه ايساوبرا ميخيل ساقاشويل باكور كويزريلتان دا ادغيلوبريبي خيليسپلوبيس ارمادغنلتان ارتاد رسخيليس موساولس اغيبا دا دابيناويبيس دا غوينيس بازريس غافارتويبيس ساكيتخبي غانيخيلا ساقاشويل ما غاناتخاد روم شويليس ارماتيبولا چاتاريبا غيسبيس ساكيتخيا سوبريس ميورنيوبيس مينيستما باكور كويزريل ما اغنيشنا روم كارتولي غوينيس პოპულარიზაციასთან დაკავშირებით 14-16 ოქტომბერს პოლონეთში მასშტაბური ღონისძიებებია დაგეგმილი. და უფრო ოპერატიული მოხდენი მუშაობა. კონკრეტული პრობლემები რა გვაქვს რაიონებში ვიღეთ, გვაქვს ამ. არა. სადმე უკმაყოფილება, სად იყო უკმაყოფილება კონკრეტულად? სად რას უკავშირდება უკმაყოფილება ფასის გარდა? ეს ფასი ბუნებრივია ყოველ წელიწადს მესმის კარგად ამ ხალხის იქ სარწყავი წყალი ფული ღირს შეტამლა ფული ღირს რაღაც შემთხვევაში საწოლის გაძლიერების გამო ბევრი რაღაცები გაუჭირდა რაღაცები მაგრამ ამავე დროს ნუ იმ პირობებში როცა უფრო მეტი მოსავალია განსაკუთრებით თუ უფრო მეტი ნაკვეთია იმას უფრო მეტი მოსავალია კი ყველაზე მეტად ვიყავს ცირემ მიწიანებს მაინც თან პრობლემა იმაშია რომ ხაგვინის ქარხნება თავის ხურძენი მოაშენეს ვენახები და სულ უფრო ძნელი ხდება ჩვეულებრივი ადამიანისთვის გვინის ქარხანაში ყურძის შეპარება თუმცა ნუ წელს მაინც ვებარებთ ხო კი არა წელს არ უნდა გავშვებით არ დაეწოვი ვარყოფილი მაგრამ მომოწევებზე ჩვენ რაღაც ტაქტიკი სტრატეგია უნდა გქონდეს იმიტომ რომ და ხელი შევწყვეტ ცირე პატარა წარმოებების განვითარებას თავისი მამები რო გქონდეთ თავისი ტურისტული ობიექტები გახსნან თავისი პატარა ნიშა იპოვონ ბაზარზე იმიტომ მუდმივად აი მაინც ეს შუაში ეს შუალედურ გოლი ყურის ხალხებს იმას წარმოშობს რომ რაღაც ეტაპზე ის იმათ თავის ვენახები არ რაღაცა ხალხს მიწებს ხიდულობებს და სიტყვაზე აი თუ აი ესეთ პატარა ვენახი აქვს ადამიანს რაღაცა მაინც უნდა ქონდეს შემოსავალი. ეხლა ჩვენ ხდება ძალიან აქტიური კამპანია მე სხვა შორის ეხლა გამოვყავით ფული და ხელ შევწყოთ რომ ამერიკის დედაქალაქში გავხსნათ ცენტრი გვინის ბარი აუცილებლად მუშაობთ ამაზე ხო? აი ეს მოცემული პროგრამაში ახალი პროექტები რომელსაც ჩვენ გვინის სკოლა წინანდელში ეხლა ვიყავი სხვა შორის კაჭერეთში ამ ჩვენ ტექნიკურ სასწავლებელში და კავტონათა დირექტორი მიყვებოდა რომ წელს პირველად იყო აი წარმოუდგენლად დიდი მოთხოვნა მევენახებას. წინა წლებში არ იყო მევენახება არ იქნებოდა რაღაც. წელს პირველად გაჩნდა ტექნიკური სასწავლებლების დონეზე. ესე იგი ეს ხვინის სკოლა რომელიც წინაშე უკვე რამდენიმე სერიოზული მეგონი იყო ჩამოყალი ამ დღეებში და კიდეც ჩამოდიან და იქ ამაზე ვმუშაობთ და გავაფენებული და გავაკეთოთ სამსოფლიოში უნდა გავიდეთ ვმუშაოთ ძალიან სერიოზული საკითხი. მე ხა მოგვიდა მაგალითად ვარშავაში ჩემ მეგობრებს ვაპარაკე რამდენიმე მაღაზიაში უკვე ქართული კარგი ქართული ღვინოები მაგრამ უნდა იცოდე და მოცემრო ეს ამიტომ არის ამერიკის დედაქალაქის ცენტრი ბარი და იქ სარეკლამო კამპანიებს უნდა ჩავატარებთ იქ უპრობლემოდში სერიოზული კამპანია როგორც წლები ახლა გასაკეთებელი უკრაინაში უნდა გავაგზავნოთ კარგად დაიწყეთ და ნუ ყველაზე სხვა პატარბაზარი გამოჩნდება კიდე ამ ეს არის ჩვენი ხსა იმიტომ რომ მხოლოდ დღევანდელი გასაღებით ეს პრობლემა ვერ გადაწყვეტა ჩვენი გვინო უნდა ჩვენ გვინო შეიძლება ძალიან სერიოზული კიდევ სახელმწიფოს ხიდან რეკლამირება და მასლო უნდა მოხდეს სუ მარკეტინგის ჩატარება ყველა დროს. მომენტში უკვე წელს ვატარებთ ღონისძიებას რეგიონ მასშტაბურს 14-16 ოქტომბერს. იქნება ღონის პოპულარიზაციისთვის მიცვლილი მთელი სამი დღე. ყველა რესტორანში ვარშავაში ჩატარდება ქართული ღვინის დეგუსტაცია, ყველას იქნება საშუალება მათ შორის რესტორნის მეპატრონეებს უფრო მეტი გაიგოს ქართული ღვინოზე, რასაც ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. პოლონეთთან დაკავშირებით ერთი ადამიანი დღესაც კახეთშია, რომელიც აქტიურად შეაქვს ჩვენი ბოთლის ღვინო, ძირითადად კინზმარაული და ახლა მუშაობს რომ ქვევრის ღვინის პოპულარიზაცია გააკეთოს პოლონეთში ძალიან აქტიურად, კონკრეტულად ამაზეა ჩამოსული ახლა. წინა წლებში განსაკუთრებით წინა წელს ყველა სასწაული მოახდინეთ ისე მაგრამ ჩატარეთ. და მას აქვს დანჩე საქართველოს პრინციპულ მნიშვნელობად უკახეთის უსარა. ეს არის ჩვენი ღირსების საკითხი, რომ თელმა ჩაიაროთ ორგანიზებულად, შედეგიანად და რაცთავალი ხალხმა მიიღოს შემოსავალი და ოჯახები იყვნენ უბრალოდ წელში გამართული. ეს არის ჩვენი ფუნქცია დღეს.